მშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე. პატა იაკობაშვილთან და დიგო ჯოჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ვის ეკუთვნის თბილისის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სადგური დიდუბის ავტოვაგზლისთვის დავას შევარდნაძის ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსანი იწყებს. დეტალებს მოგიყვებით რამდენიმე წუთში. კორუფცია, ნეპოტიზმი, სქემისტები, ვის ინტერესებს შეეწირა გიორგი ქობულია, ყოფილი ეკონომიკის მინისტრის სკანდალური ინტერვიუ მთავარ არხთან. დეტალებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. გაბედიელის ქუთაისში პარლამენტის ყოფილ შენობას ხელისუფლებამ პირობა კიდევ ერთხელ შეცვალა და მმართველი გუნდი უკვე შენობის გაყიდვაზე ალაპარაკდა. როგორ შეხვდნენ ამ ინიციატივას ქუთაისელები? დეტალები რამდენიმე წუთში მთავარში. ვის ეკუთვნის სახლი დოლაბაურის ქუჩაზე და დაირჩება თუ არა დეპუტატი ემზარ კვიციანი ნასვამ მდგომარეობაში ზღვის სახლში შეჭრის გამო მოგიყვებით მთავარში 9-ზე. როგორ დაიშევით დღესასწაულების აღნიშვნების ან პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის. ხელისუფლების გადაწყვეტილებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. კიდევ ერთი მკაცრი გაფრთხილება არჩევნებამდე 5 თვით ადრე. საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები ოცნების ხელისუფლების მიერ გადადგმულ თითოეულ ნაბიჯს გამადიდებელი შუშით აკვირდებიან. ამერიკის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი დღეს თავად იმყოფებოდა პროკურატურაში და ივანიშვილის ნდობით აღჭურვილ შოთაძეს კიდევ ერთხელ და ხისტად შეახსენა, რამდენად მნიშვნელოვანია პროკურატურის როლი მოახლოებულ არჩევნებში. დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრის შემდეგ კელი დეგნანის დიპლომატიურ განცხადებაში მარტივად ამოსაკითხია, რას მოითხოვს საქართველოს მეგობარი ქვეყანა. შოთაძესთან შეხვედრისას მთავარი აქცენტი ამომრჩეველთა დაშინებისა და მოსყიდვაზე გაკეთდა. ამ ვითარებაში რა როლი ეკისრება პროკურატურას? განმარტებები ამ თემაზე ჩვენმა ჟურნალისტმა ქეთა ციცქიშვილმა მოისმინა, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ქეთა, რა მთავარი გზავნილით მივიდა შეერთებული შტატების ელჩი ქვეყნის მთავარ პროკურორთან? დიახ, როგორც ჩანს, კელი დეგნანმა ირაკლი შოთაძეს პირდაპირ უთხრა, რომ წინა საარჩევნო და არჩევნების პერიოდში პროკურატურა უნდა იყოს უწყება, რომელიც გამოიძიებს და შეისწავლის ამომრჩევლის მოსყიდვისა და დაშინების ფაქტებს, რომ პროკურატურა უნდა იყოს უწყება, რომელსაც ხალხი ენდობა და მით უმეტეს ამ არჩევნების წინ საგამოძიებო უწყებას ძალიან დიდი როლი აკისრია და სწორედ მან უნდა განსაზღვროს არჩევნების ლეგიტიმურობა, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნებია და რომელიც რამდენიმე თვეში ჩატარდება. როგორც ჩვენ ასევე კელი დეგნანიც ინფორმირებულია იმასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, რომ წინა არჩევნებზე მაგალითად ყველას გვახსოვს ეს ფაქტები, ამომრჩევლის დაშინების და მოსყიდვის ფაქტები, ყველა ეს საქმე არის პროკურატურაში უკვე ძალიან ბევრი თვე, თუმცა როგორც ჩანს თაროზია შემოდებული და ამ საქმის გამოძიება ბოლომდე არ მისულა. ახლა კი უკვე კელი დეგნანმა პირდაპირ უთხრა ირაკლი შოთაძეს, რომ ასე ვეღარ გაგრძელდება. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ პროკურატურამ გაავრცელა ეს ინფორმაცია, თუმცა შოთაძის უწყება ამბობს, რომ ეს იყო მხოლოდ გაცნობითი ხასიათის შეხვედრა, მაგრამ კელი დეგნანის კომენტარი სულ სხვაზე მეტყველებს. მთავარმა არხმა ასევე გადაიღო კადრები, როგორ მივიდა ამერიკის ელჩი საგამოძიებო უწყებაში. შესანიშნავი შეხვედრა მქონდა გენერალურ პროკურორთან, ჰქონდა შესაძლებლობა განგვიხილა თანამშრომლობის სხვადასხვა სფეროები, მათ შორის ექსტრადიციები და საქართველოსა და შეერთებული შტატებისთვის საინტერესო სხვა სამართლებრივი საკითხები. ჩვენ აგრეთვე ვისაუბრეთ გენერალური პროკურორის მნიშვნელოვან როლზე მოახლოებულ არჩევნებში, მათ შორის ამომრჩეველთა მოსყიდვის და ამომრჩეველთა დაშინების შესახებ საჩივრების განხილვასთან დაკავშირებით და ვთვლი, რომ გენერალური პროკურატურა მზადა აიღოს უმნიშვნელოვანესი პასუხისმგებლობა შემოდგომაზე, რომ ამომრჩევლებს ჰქონდეთ სრული ნდობა საარჩევნო პროცესების მიმართ. შეხვედრაზე განვიხილეთ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის კუთხით გადასადგმელი ნაბიჯები, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვანი მიმართულებებით, როგორიც არის ორ ქვეყანას შორის ექსტრადიციის საკითხები, სამართლებრივი დახმარების გაწევის საკითხები, ასევე სხვადასხვა სასწავლო ტრეინინგების და აქტივობების დაგვეგმვის მიმართულებით. ასევე საქართველოს ელჩს გადაუხადეთ მადლობა წლების განმავლობაში საქართველოს პროკურატურისადმი გაწეული დახმარების ნაწილში და გამოთქვით მზადყოფნა მომავალში თანამშრომლობის გაღრმავების მიმართულებით. ამერიკის ელჩის მსგავსი ხისტი და პირდაპირი გაფრთხილება ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებოა, რადგან ყველას კარგად ახსოვს წინა არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ, მაგალითად, როგორ ჩამოაწერეს 600,000 ადამიანს ვალი და ეს მაშინ ოპოზიციამაც, არასამთავრობო სექტორმაც და ბევრმა ადამიანმა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩვენს მეგობარ ქვეყნებში ჩათვალა ამომრჩევლის მოსყიდვად მეორე ტურამდე. მაშინ გვახსოვს ჩვენ ბიძინა ივანიშვილის თხოვნა მოსახლეობის
მიმართ, რომ კიდევ ერთხელ უნდა გამოეცხადებინათ მისთვის ნდობა, ასევე ამასთან ერთად ზუსტად ამ პერიოდში გვახსოვს ის დაშინებები, ამ მომრჩევლის მოსყიდვები, რომელიც ხდებოდა მეორე ტურამდე და რომელთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი საჩივარია პროკურატურაში შესული. გვახსოვს მანამდე ზუგდიდის არჩევნები რა ხდებოდა იქ და ვინ აგვარებდა სიტუაციას მაშინ, როდესაც წინასაარჩევნო პერიოდი იყო და ვინ იყვნენ ქართული ოცნების მხარდამჭერები ამ ყველაფერში. ასევე გვახსოვს საპოლიციო ძალების გამოყენება მსგავს სიტუაციებში. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კელი დეგნანმა ირაკლი შოთაძეს პირდაპირ უთხრა, რომ პროკურატურა ასეთ საქმეებს გვერდს ვეღარ აულის. დიდი მადლობა, ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სასამართლოს გზით მისაკუთრებული დიდუბის ავტოსადგური პირველმა ინსტანციამ შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილეს მტკიცებულებების გარეშე მხოლოდ მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე ავტოსადგურის წილები დაუკანონა. ავთანდილ ჩხაიძე არ ფიგურირებს არც ერთ დოკუმენტში ყოფილი ძალოვანის მონაწილეობას, სადავო საქმეში ვერც ერთი ფაქტი ვერ ადასტურებს. ამის მიუხედავად მოსამართლემ გადაწყვეტილება ისე მიიღო, რომ მოპასუხე მხარის მთავარი მტკიცებულებები განხილვის გარეშე დატოვა. მოსამართლისთვის ასევე არ აღმოჩნდა საკმარისი საჯარო რეესტრის ამონაწერი, სადაც წერია, რომ დიდუბის ავტოსადგურის აქციების 76%-ის მფლობელი ვანო ჭოლაძეა. საქმეში ასევე ფიგურირებს რამდენიმე წლის წინ გაფორმებული ვალის აღიარების და გირავნობის ხელშეკრულება. ამ დოკუმენტის მიხედვით ჭოლაძეს ჩხაიძისთვის ვალის დასაბრუნებლად ვადა 2022 წლამდე აქვს, თუმცა ამ მტკიცებულებების ფონზე მოსამართლემ გაურკვეველი მიზეზით ავტოსადგურის წილების მფლობელად შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი დაასახელა. ჩვენ ჟურნალისტ ანუკა ბუავასთან გავაგრძობთ თემაზე საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, როგორ გაგრძელდება დავაზე მდგომ ინსტანციებში, რა არგუმენტებით დაუპირისპირდებიან მოსამართლეს ჭოლაძის ადვოკატები? დიახ, მხარისთვის მთავარი არგუმენტი ისევ არის ის ვალის აღიარებისა და გირავნობის ხელშეკრულება, რომელიც პირველმა ინსტანციამ შეიძლება ითქვას, რომ დაიგნორა და არ გაითვალისწინა, არც განიხილა საერთოდ ეს ხელშეკრულება, თუმცა ეს არის მთავარი მტკიცებულება იურისტებისთვის და მათ შორის ჭოლაძისთვისაც, რომლითაც დასტურდება, რომ მას ვადა ამ ვალის გადახდის აქვს 2022 წლამდე. თუმცა ასევე გაურკვეველია, რატომ დაიწყო ყოფილმა მაღალჩინოსანმა დავა საქმეზე დაახლოებით 8 წლის შემდეგ, ვინაიდან ეს საქმე შეიძლება ითქვას, რომ იყო გადაწყვეტილი და მოგვარებული მხარეებს შორის, თუმცა ახლა ცხადია ის, რომ დაცვის მხარე ელოდება ყველა იმ მტკიცებულების გათვალისწინებას, რომელიც პირველმა ინსტანციამ შეიძლება ითქვას, რომ უარყო, ამჯერად სამართლიანი სასამართლოს პირობებში უნდა გაითვალისწინოს სწორედ სააპელაციო სასამართლომ. განხილვა აქ იწყება უკვე 12 ივნისს და საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებს მეორე ინსტანცია და განიხილავს თუ არა ამ მთავარ მტკიცებულებას. მოლოდინებს რაც შეეხება პირველი ინსტანციის პირობებში დაცვის მხარე აცხადებდა, რომ მოსამართლე ანა ჩოგოვაძეზე ხდებოდა ზეწოლა და სწორედ ამ ზეწოლის ფარგლებში მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. თუმცა ვნახოთ რა იქნება სააპელაციოს შემთხვევაში. იქ უკვე 3 მოსამართლე განიხილავს საქმეს და დაველოდოთ მოვლენებს, ვნახავთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ის. ვანო ჭოლაძის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები პოტენციურად გამორიცხავს სარჩელის დაკმაყოფილებას. დიდუბის ავტოვაგზლის შესახებ დავა 2018 წელს შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის მოადგილემ ზურაბ ჩხაიძემ დაიწყო. სარჩელი, რომელიც ყოფილმა მაღალჩინოსანმა ავტოვაგზლის საკონტროლო პაკეტის მფლობელ ვანო ჭოლაძის წინააღმდეგ შეიტანა, პირველი ინსტანციის სასამართლომ სრულად დააკმაყოფილა. ზურაბ ჩხაიძემ დიდუბის ავტოვაგზლის მთავარი მეწილის 76.78%-დან სადავო 47.43% გახადა. სარჩელში ძალოვანი უწყების ყოფილი მაღალჩინოსანი ამტკიცებს, რომ აქციების დიდი ნაწილი სწორედ მისი საკუთრებაა. ვანო ჭოლაძე დიდუბის ავტოვაგზლის აქციების საკონტროლო პაკეტს ოფიციალურად 2000 წლიდან ფლობს, თუმცა მოსამართლე ანა ჩოგოვაძემ მხოლოდ მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე გადაწყვეტა, რომ აქციები შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის მოადგილეს ეკუთვნის. რაიმე სახის დოკუმენტი ხომ უნდა არსებობდეს, რომ მისი საკუთრებიდან გამოვიდა ეს აქციები. ასეთი საქმეში არ დევს. შესაბამისად, რას უნდა დაეყრდნოს სასამართლო და რას უნდა დაყრდნობოდა მოწმეთა ჩვენებას? ეს ნიშნავს იმას, რომ საკუთრების უფლების უარყოფა შესაძლებელია იმით, რომ რამდენიმე მოწმე მოვიყვანო.
დიდუბის ავტოვაგზლის დაფუძნების დღიდან ერთადერთი მმართველი ვანო ჭოლაძეა. დოკუმენტში კარგად ჩანს, რომ სააქციო საზოგადოების მენეჯმენტის ჩამონათვალში ავთანდილ ჩხაიძის გვარი საერთოდ არ ფიგურირებს. საქმეში არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ირიბადან პირდაპირ დაადასტურებს, რომ აქციების დიდი ნაწილი ზურაბ ჩხაიძეს ეკუთვნის. რატომ არ გაიფორმა აქციები წლების წინ ყოფილმა ძალოვანმა და რატომ წამოიწყო დავა, რომელზეც არც ერთი დოკუმენტი და მხოლოდ მოწმეთა ჩვენებები არსებობს. იურისტების მთავარი კითხვა სწორედ ეს არის. საქართველოს კანონმდებლობით არც ერთი თანამდებობა აქციების ფლობასთან შეუთავსებელი არ არის, რაც იმას ნიშნავს, რომ ზურაბ ჩხაიძეს საკუთრების შემთხვევაში დოკუმენტების გაფორმება არ უნდა გაჭირვებოდა. ავთანდილ ჩხაიძეს არ უნდოდა მის ქონებრივ დეკლარაციაში გამოჩენილიყო თავის დროზე აღნიშნული ქონება და სწორედ ამიტომაც თავი აარიდა. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით წილის 76.78%-ს ნამდვილად ვანო ჭოლაძე ფლობს, თუმცა რის საფუძველზე დაარღვია მოსამართლემ რეესტრის უტყუარობის პრეზუმცია მოპასუხე მხარისთვის გაუგებარია. საქმეში ჩანს ვალი, რომელიც ვანო ჭოლაძემ ზურაბ ჩხაიძისგან 2000 წელს აიღო, თუმცა ოფიციალური ხელშეკრულებისა და გარანტიების გარეშე. დარღვეულია საკუთრების თუნდაც რეესტრის უტყუარობის პრეზუმცია, თუნდაც ის, რომ თავადვე დაადგინა უდავო ფაქტობრივ გარემოება და შემდეგ არანაირი ყურადღება არ მიაქცია მის მიერვე დადგენილ უდავო ფაქტობრივ გარემოებას. უდავო ფაქტობრივ გარემოება ცნო სასამართლომ ავთანდილ ჩხაიძის მიერ ვანო ჭოლაძისგან ნასესხები $180,000. სადავოს წარმოადგენს თანხის გადაცემის მიზნობრიობა. კერძოდ მოსარჩელის მტკიცებით ავთანდილ ჩხაიძემ თანხა გადასცა აქციების პირადად შესყიდვის მიზნით და მის მიერ ნება გამოვლენილი იყო აქციების საკუთრებაში მიღებასთან მიმართებით, ხოლო მოპასუხე მხარის მტკიცებით თანხის გაცემის მიზანი იყო დროებით, სესხის სახით გადაცემა. ის, რაც დიდუბის ავტოვაგზლის საკონტროლო პაკეტის მფლობელისთვის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულებაა, სასამართლომ განუხილველად დატოვა. საქმის მასალებით ჩხაიძესა და ჭოლაძეს შორის ურთიერთობა 2012 წლამდე დაძაბულობის გარეშე მიმდინარეობს. 2012 წელს კი საქმეში ჩნდება ვალის აღიარებისა და გირავნობის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც ვანო ჭოლაძეს ავთანდილ ჩხაიძის ვალი 1 მილიონი აქვს. დოკუმენტით დგინდება, რომ დიდუბის ავტოსადგურის საკონტროლო პაკეტის მფლობელს ასევე დაგირავებული აქვს მის საკუთრებაში არსებული აქციების 38.35%. ხელშეკრულებას ვადა 2022 წლის 2 აგვისტოს გადის. თუ ვანო ჭოლაძე ავთანდილ ჩხაიძეს ვალს სრულად არ დაუბრუნებს, მას ამ წილების დათმობა მოუწევს. თუ ავთანდილ ჩხაიძეს ჰქონდა პრეტენზიები ვანო ჭოლაძის მიმართ ამ 47.5%-ზე, ასეთ შემთხვევაში რატომ არ გაფორმდა ავთანდილ ჩხაიძესა და ვანო ჭოლაძეს შორის ხელშეკრულება 2012 წელს აქციებთან მიმართებაში? უფლებადამცველები ვარაუდობენ, რომ ყოფილი მაღალჩინოსანი სასამართლოზე ზეწოლას დამოუკიდებლად ვერ შეძლებდა. ახლა იურისტები იმის დასადგენად მუშაობენ, ვინ მოახდინა მოსამართლე ანა ჩოგოვაძის გადაწყვეტილებაზე გავლენა. პირველი და მეორე პროცესი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდებოდა, რის გამოც ვანო ჭოლაძის უფლებადამცველები ამბობენ, რომ ამ რთული სამართლებრივი სქემის უკან ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები დგანან. მის ზურგს უკან დგანან ისეთი ადამიანები, რომლებიც ზემოქმედებენ სასამართლოზე. მე თანაუგრძნობ მოსამართლეს, რომელმაც სავარაუდოდ ისეთი წნეხი გაიარა, რომ იძულებული გახდა, რომ ეს გადაწყვეტილება გამოეტანა. ძალოვანი უწყების ყოფილი მაღალჩინოსანი დღეს მთავარი არხის შეკითხვებმა გააღიზიანა. ზურაბ ჩხაიძე ამტკიცებს, რომ სასამართლო დამოუკიდებელი და სამართლიანია, თუმცა ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვებს რატომ არ გადაიფორმა აქციები წლების წინ და რატომ დაიწყო სამართლებრივი დავა 2018 წელს სასამართლოს დასრულებამდე არ პასუხობს. ისი უკან დგანან, რა უკან დგანან? თუ ახლა თქვენი შესწამაში შეყვანა უნდათ, ან თქვენი მეშვეობით უნდათ სასამართლოზე გააკეთონ ზემოქმედება, მათინება. ანონიერად თქვენ გეკუთვნით თუ არა, მაშინ ამაზე მიპასუხეთ. სასამართლო გადაწყვეტავს ვის ეკუთვნის. რატომ დაიწყეთ დავა 2018 წელს? კარგად მეგობრებო. საქმე განსახილველად მეორე ინსტანციას გადაეცა. სააპელაციო სასამართლო დიდუბის ავტოსადგურის აქციებზე მსჯელობას უკვე 12 ივნისს გამართავს. უცნობია დატოვებს თუ არა ძალაში მეორე ინსტანციის 3 მოსამართლე საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ყოფილი მინისტრი, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებას ამხელს, გიორგი ქობულია ასახელებს პოსტიდან წასვლის და ბიძინა ივანიშვილის გუნდთან შეუთავსებლობის მიზეზებს. კორუფცია, არაპროფესიონალიზმი, ნეპოტიზმი და სისტემისადმი უპირობო მორჩილება. როგორ არის აწყობილი სახელისუფლებო ვერტიკალი და ვისთან ან რასთან დაპირისპირების შემდეგ გახდა იძულებული ქობულია წასულიყო პოსტიდან. ჩვენი კოლეგა ნათია გოგსაძე ესაუბრა დღის სტუმარს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება. ნათია, პრობლემების გარდა თუ ასახელებს ყოფილი მინისტრი იმ ადამიანებს,
იგონებს, ვინც ამ სისტემის მთავარი შემოქმედია და ვისთანაც სავარაუდოდ კონფლიქტი ჰქონდა. გიორგი ქობულია მერწლიანი ტაიმაუტის შემდეგ რეალურად კიდევ ერთხელ დაიწყო ძალიან ღიად და მკაფიოდ იმ მთავარ პრობლემებზე და გამოწვევებზე საუბარი, რომელიც ახლავს ივანიშვილის ხელისუფლებას და რის გამოც მას თანამდებობის დატოვება მოუწია. გიორგი ქობულია იყო ის ერთ-ერთი გაბედული ყოფილი მინისტრი, რომელმაც თანამდებობის დატოვების შემდეგ მაშინვე დაიწყო მკაფიოდ საუბარი იმაზე, თუ რატომ წამოვიდა მთავრობიდან. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი 4 მთავარ პრობლემას ასახელებს და ამბობს, რომ ნეპოტიზმი, კორუფცია, არაკვალიფიციური კადრები, სასამართლო, რომელიც კორუმპირებულია და არასწორი საგარეო პოლიტიკა, ეს არის ის მთავარი პრობლემები, რომელიც აქვს დღეს ივანიშვილის ხელისუფლებას. ეს არის 4 პრობლემა. 4. და მე მინდა რომ მაყურებელმა დაიმახსოვროს 4 პრობლემა, რაზეც მე ხარ ვისაუბრებ, ეს არის ჩემი აზრი. პირველი, ეს არის დაბლკვალიფიცირებული და დემოტივირებული სახელმწიფო მანქანა და პრაქტიკულად ჩამოშლილი პრემიერის ფორმალური ვერტიკალი. მეორე პრობლემა ეს არის მიკერძოებული გარიგებები და სახელმწიფო სტრუქტურაში და კომპანიებში, ეგრეთ წოდებული სქემები. მესამე პრობლემა ეს არის რეპუტაციულად მძიმე დაზიანებული სასამართლო სისტემა, რომელიც გვიშლის ხელს რომ შემოვიყვანოთ ინვესტორი. ადამიანს თუ აქვს კვალიფიკაცია და უნდა რამა კარგის გაკეთება, მას არ აქვს ამისი мотиваცია, იმიტომ რომ არანაირ ჯილდოს ამაში არ მიიღებს, ანუ ერთადერთი რაც შეიძლება მიიღოს ადამიანმა რაღაც ინიციატივით გამოსვლის შედეგად, ეს არის სასჯელი ან ეჭვები, რომ იგი კორუფციაში არის ჩაბმული. ინიციატივა დასჯადია. ხალხის განაჩენი ნათია გოხსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, გმადლობთ ნათია. და ხალხის განაჩენი ქართული ოცნების ხელისუფლებას მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, რომ ივანიშვილის გუნდი კორუმპირებულია და ხელისუფლებას საკუთარი ინტერესებისთვის იყენებს. მმართველობის მერვე წელს ადამიანები, რომლებმაც საკუთარი არჩევანი საარჩევნო ყუთებთან უნდა გააკეთონ, ღიად ამბობენ, რომ ნეპოტიზმი და კორუფციული გარიგებები ოცნების ხელისუფლების სავიზიტო ბარათად იქცან. ოცნების ლიდერების საჯარო განმარტებების მიუხედავად სამოქალაქო სექტორის არაერთი დასკვნა ადასტურებს, რომ კორუფციის მაღალი მაჩვენებელი არა მარტო ქვეყნის შიგნით, საერთაშორისო ასპარეზზეც გამოუსწორებელ ზიანს აყენებს საქართველოს, რომელსაც წლების განმავლობაში კორუფციასთან ბრძოლის კუთხით ლიდერის პოზიციები ჰქონდა. ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა გაეცნო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის შედეგებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, რა წერია დოკუმენტში, როგორ აფასებს ხალხი ოცნების ხელისუფლების მუშაობას? კორუფციის და ნეპოტიზმის აყვავება ეს არის მოსახლეობის დიდი ნაწილის შეფასება ქართული ოცნების 8 წლიან მმართველობაზე. გავლენიანმა არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობამ გამოკითხა ჩვენი თანამოქალაქეები და მათი დიდი ნაწილი კარგად არის ინფორმირებული თუ რა სქემას იყენებს ქართული ოცნების მაღალჩინოსნები იმისთვის, რომ ისინი გამდიდრდნენ. ასევე მოსახლეობამ კარგად იცის ის, რომ ქართული ოცნების ლიდერები საკუთარ ოჯახის წევრებს და ნათესავებს ასაქმებენ სახელმწიფო უწყებებში. ეს კვლევა არის საგანგაშო იმითაც, რომ როგორც ჩანს ქვეყანა, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე იყო კორუფციასთან ბრძოლაში, მოსახლეობის დიდი ნაწილის აზრით გადაიქცა კორუმპირებულ ქვეყნად. ქართული ოცნება კორუმპირებულია. საქართველოს ხელისუფლებას განაჩენი მოსახლეობამ გამოუტანა. საზოგადოებრივი კვლევის შედეგები არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობამ გაასაჯაროვა. გამოკითხული 1800-მდე პირიდან უმრავლესობა ფიქრობს, რომ ქართული ოცნების ჩინოვნიკები თანამდებობას ბოროტად იყენებენ, საკუთარი ახლობლების ბიზნესს მფარველობენ და კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობენ. ჩვენ ვართ ელიტური კორუფციის გამოწვევის წინაშე. ჩვენ ხედავთ, რომ ის ფაქტები, რომელიც ქვეყნდება მედიისა და არასამთავრობოების მიერ, არ არის ეფექტურად გამოძიებული. ჩვენ ხედავთ, რომ ზოგიერთი მაღალჩინოსანი თავის მდგომარეობას იყენებს თავისი ოჯახის წევრების და სამეგობრო წრის, ასე ვთქვათ, მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის და ჩვენ ხედავთ, რომ ქვეყანაში გვაქვს ნეპოტიზმი. რა კორუფცია ხალხმა? შეიძლება ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი რა კორუფცია რასამ? ის რის გამართლებასაც ქვეყნის პირველი პირი პარლამენტის ტრიბუნიდან ცდილობს სისხლის სამართლის დანაშაულია და ჩინოვნიკის პატიმრობას ითვალისწინებს. ქართული ოცნების 8 წლიანი მმართველობის განმავლობაში სახელმწიფო უწყებებში კორუფციის და ნეპოტიზმის არაერთი გახმაურებული საქმეა ცნობილი. მათ შორის არის მაგალითად დღგ-ების სკანდალი, სადაც ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს და მათ შორის ყოფილ გენერალურ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს ბიუჯეტიდან 700 მილიონის მითვისებას ედავებიან. თუმცა ამ დრომდე ეს
საქმე ბოლომდე მიყვანილი არ არის. მილიარდელის პარტიის დამფინანსებელი გახდა გაჭირვებული ხალხი. როგორ ტრანზაქცია, ასე ვთქვათ, არის მარტივი, გარიგდება ქართულ ოცნებასთან ბიზნესმენი, მიიღებს ერთმანეთთან მოლაპარაკებით 10 მილიონ ლარს და აი ამ დრომდე 7 მილიარდ ლარზე მეტია ქართულ ოცნებას დახარჯული ტენდერის გარეშე. გულისხმობ, მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში მოვიდნენ, აი 7 მილიარდი პირდაპირ მნიშვნელობით აი ასე საკუთარ ჯიბეებში გადაანაწილეს. კორუფციული დანაშაულის ყველა სახე იქცა უბრალოდ მმართველობის სტილად. ქართული ოცნების დაწყებული DGG სკანდალიდან, სადაც ხელისუფლებასთან დაახლოებულმა პირებმა 100 მილიონ ლარზე მეტი თაზარალეს ბიუჯეტი, გაგრძელებული, რა თქმა უნდა, ჩინოვნიკების, დეპუტატების, მინისტრების, მათი მოადგილეების, ოჯახის წევრების, კომპანიების პრივილეგირებულ მდგომარეობაში ყოფნი. ეს არის ივანიშვილის მხრიდან განერგილი მმართველობის სტილი. ახლობლების კომპანიები და მათზე მორგებული მილიონიანი ტენდერები. გამოკითხული მოსახლეობის ნახევარზე მეტი ფიქრობს, რომ სახელმწიფო შესყიდვებსა და ტენდერებში უპირატესობა თანამდებობის პირებთან დაახლოებულ კომპანიებს ენიჭებათ. ბოლო პერიოდში მესამე სექტორი ხშირად საუბრობს, რომ ამა თუ იმ მილიონიან ტენდერს ქართული ოცნების შემომწირველი კომპანიები უკონკურენტოდ იგებენ. მაგალითად, კომპანია ჯეუ გრუპი, რომელიც ჭავჭავაძის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს დაუსრულებლად და ხარვეზებით ახორციელებს. კომპანია, რომელმაც ბიუჯეტიდან ბოლო 7 წლის განმავლობაში 160 მილიონი ლარი მიიღო, ირკვევა, რომ ქართული ოცნების მსხვილი შემომწირველია. მისი დირექტორები მართლ პარტიას წინასაარჩევნოდ სოლიდურ თანხებს წირავდნენ. რეალურად ჩვენ გვაქვს ერთი პარტიის მმართველობა, ერთი პიროვნების მმართველობა და ყველა სახეა მაფიოზური მმართველობის, ყველა ნიშანი მაფიოზური მმართველობის არის სახეზე. ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ყველა უკვე საკუთარ ცხოვრებაზე და საკუთარ მდგომარეობაზე გრძნობს. უმართავი ჩინოვნიკები და გაზრდილი კორუფციული დანაშაული დამაზიანებელი არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ საერთაშორისო ასპარეზზეც. მაშინ, როდესაც საქართველო წლების განმავლობაში კორუფციის დაბალი მაჩვენებლით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა იყო, ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ხელისუფლების კორუმპირებულობაში ღიად მხილება ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე მძიმე დაისახება. საქართველოს მთავარი მომხიბლაობა, ხო? და სახელმწიფოებრივ მთავარი საყრდენი გახლავთ კარგი უნდა იყოს, უნდა გახდეს კარგი მმართველობა. ამიტომ კორუფციის აღქმის ასეთი ზრდა არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხიც და ძალიან მძიმე. ფაქტობრივად ეს გახდება მიზეზი იმისა, რომ თუ საქართველოს ან მოლდოვას ან უკრაინას დაემსგავსება აი ამ კონტექსტში, ის დაკარგავს ძალიან ბევრ დახმარებას და მხარდაჭერას, რომელიც სწორედაც რომ კორუფციის დაბალი დონის გამო მოიპოვა. გამოკითხული მოსახლეობის ნახევარზე მეტი თვლის, რომ როცა საქმე მაღალი თანამდებობის პირებს ეხება, კორუფციის შემთხვევების შესაბამისად გამოძიება არ ხდება. საგამოძიებო უწყებების არაეფექტურობაზე ეს ოფიციალური სტატისტიკაც მეტყველებს. 2015-2017 წლებში პროკურატურაში შესული 1200-ზე მეტი საქმიდან გამოძიებული მხოლოდ ამ საქმეების 12%-ია. ოფიციალური სტატისტიკის მიუხედავად მართლ გუნდში ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნება სამოხელეო დანაშაულს ებრძვის და კორუფცია მათი მმართველობის სტილი არ არის. არ არსებობს ქვეყანა, სადაც ამ მიმართულებით შეიძლება გამოწვევა არ იყოს. არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ არსებობს, სადაც გამოწვევები არ არსებობს. თუმცა გაცხადებული პოლიტიკა კორუფციასთან, კრიმინალთა წინააღმდეგ ბრძოლის ეს არის ჩვენი ხელისუფლების გაცხადებული პოლიტიკა და რჩება. შესაბამისად სტატისტიკურადაც რომ მივყვეთ ბოლო წლის განმავლობაში არაერთი თანამდებობის პირი იქნა პასუხისგებაში მიცემული. შესაძლო კორუფციულ ფაქტებსა და საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივ ფლანგვაზე აუდიტის სამსახურის ყოველწლიურ ანგარიშებშიც ბევრი წერია. როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში კორუფციის ერთ-ერთი მთავარი წყარო ინფრასტრუქტურული პროექტებია, რომელიც ხშირ შემთხვევაში ან დაგვიანებით ხორციელდება, ან საერთოდ უვარგისია. აშკარა კორუფციულ საქმეებზე ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი დიდი ხანია გამოძიებას ითხოვს, თუმცა პროკურატურაში სამოხელეო დანაშაულის გამოძიებით ნაკლებად ინტერესდებიან. და დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ თქვენ წინ გელი დღამის მთავარი ეკა კვესტაძესთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება და გვეტყვის ვინ იქნებიან დღეს მისი სტუმრები და რა თემას განიხილავენ გადაცემაში ეკა საღამომშვიდობისა. დიკო საღამომშვიდობისა. სოციალურ ქსელებში ეს რამდენიმე დღეა მთავარი თემა არის ლელოს ლიდერების განცხადებების სექსუალურ უმცირესობებზე. დიდი მნებათა ხელვა გამოიწვია მათმა განცხადებებმა, ბევრმა ეს განცხადებები ჰომოფობიურად შეაფასა. რა
განცხადებები გააკეთეს ხაზარაძემ და უსუფაშვილმა. ამაზე ვილაპარაკებთ ჩვენ და არა მხოლოდ ამაზე ვილაპარაკებთ. დღეს ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ანალიზი იმ თემაზე, თუ რატომ ხდება სექსუალური უმცირესობების თემის წამოწევა მაინდა-მაინც არჩევნების წინ. როგორ ხდება, რომ პოლიტიკური პარტიები კაპიტალიზაციას აკეთებენ წინასაარჩევნოდ ამ ძალიან სენსიტიურ თემაზე და ხშირად რატომ ვერ ბედავენ დიდი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები მკაფიო პოზიციის დაფიქსირებას იმასთან დაკავშირებით, რომ სექსუალური უმცირესობების უფლებები ძალიან ირღვევა და ეს ადამიანები ხშირად არიან ძალადობის მსხვერპლი. აი ამ რაღაც მანკერ წრეში ვართ ჩაკეტილები იმის გამო, რომ ბევრი თვლის, თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია თვლის, რომ ამ თემაზე ღიად საუბარი მას დააკარგვინებს ამ მრჩეველთა ხმებს. ამიტომ ჩვენ შევეცდებით, რომ დღეს ვილაპარაკოთ და ანალიზი გავუკეთოთ ამ თემას. პრობლემა არის ძალიან კომპლექსური, როგორ უნდა გაირღვეს ეს მოჯადოებული წრე. პირველ რიგში ჩვენ გვეყოლება დავით უსუფაშვილი, ლელოს ერთ-ერთი ლიდერი და სწორედ მის განცხადებებზე გააკეთებს ის ახსნა განმარტებებს, რომელმაც როგორც თქვი დიდი ნებათაღელვა გამოიწვია. გარდა ამისა, ჩვენ გვეყოლება გოგი გვახარია, კინომცოდნე და მასთან ერთად გავაანალიზებთ ამ პრობლემას და გადაცემის ბოლოს ზურა ჯაფარიძე, გაბედული პოლიტიკოსები, ზურა ჯაფარიძე, რომელმაც დღეს განსხვავებით სხვა პოლიტიკური პარტიებისგან ძალიან ღიად დააფიქსირა თავისი პოზიცია თუ რაზე ამაზე გადაცემაში, ასევე თამარ კორძაია, საუმე სამედაშვილი და სერგი კაპანაძე. დაგველოდეთ, ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება ჩემი ღრმა რწმენით. დიდი მადლობა ეკა, მაშასე დაველოდეთ ღამის მთავარს, რომელიც მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაიწყება. დაზიანებული ინფრასტრუქტურა, ანტისანიტარია და მოუვლელი შენობა, პარლამენტის ქუთაისის შენობა სავალალო მდგომარეობაშია. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ უარი თქვა ქუთაისის საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსზე, შენობაც დაივიწყა. ახლა არქიტექტურისა და პოლიტიკური დეცენტრალიზაციის ნიმუშს გასაყიდად ამზადებენ. ხელისუფლება მიიჩნევს, რომ საპოლიციო ჰაბის პირველადი პროექტის განსახორციელებლად მზად არ არის და ინვესტორის ძებნას იწყებს. მაგრამ რა ფასი და რა ფუნქცია ექნება თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთ სიმბოლოს გაურკვეველია. ნინო გაზდელიანი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რას ფიქრობენ ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე ქუთაისელები? დიანა, მას შემდეგ, რაც მოისმინეს გიორგი გახარიას განცხადება, რომ შესაძლოა ეს შენობა გაიყიდოს, ნამდვილად არ არიან კმაყოფილები ადგილობრივები, როგორც მოსახლეობა, ასევე სამოქალაქო აქტივისტებიც ფიქრობენ, რომ მას შემდეგ, რაც ქუთაისს ჩამოერთვა საპარლამენტო ქალაქის სტატუსი, ამ ქალაქმა დაკარგა მომავალიც და მისი პერსპექტივაც კიდევ უფრო განვითარებული იყო და ყველაზე მეტად, რაც ასევე აწუხებთ ადგილობრივებს, არის ის, რომ მიგრაცია გაიზარდა ახალგაზრდების და ქუთაისიდან უკვე მიემგზავრებიან დედაქალაქში იმისათვის, რომ იქ დასაქმდნენ. საპარლამენტო ცხოვრება აქ დასრულდა 2018 წლის დეკემბერში და აგერ უკვე წელიწად ნახევარია ჩვენ გვესმის სხვადასხვა განცხადება ხელისუფლების მხრიდან. მთავარი განცხადება ყოველ შემთხვევაში უფრო იყო, რომ აქ განთავსდებოდა ან პოლიციის აკადემია, ან 112 და საბოლოოში ის უნდა გადასცემოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა სულ რამდენიმე დღის წინ უკვე ყველამ შეიტყო, რომ ახალი გეგმები აქვს მართლ გუნდს პარლამენტის ყოფილ შენობასთან დაკავშირებით და ის შესაძლოა გაიყიდოს. უფუნქციოდ დარჩენილი პარლამენტის ყოფილი შენობა ახალ მფლობელს უკვე წელიწადზე მეტია ელოდება, თუმცა არც ახალი მეპატრონე ჩანს და არც ახალი სტატუსია ჯერ გარკვეული. მას შემდეგ, რაც დეპუტატებმა კარი საბოლოოდ გამოიხურეს და შენობა მნიშვნელობა დაკარგა, როგორც ჩანს, აღარც მისი მოვლა პატრონობა აქტუალური. ასე გამოიყურება დღეს მისი ეზო, დაზიანებული ინფრასტრუქტურით. თვალშისაცემია ანტისანიტარიაც. ისევ შეუფასებელია რა დაკარგა ქალაქმა და სახელმწიფომაც, რეგიონების განვითარების პოლიტიკამაც რა დაკარგა, ესეც შეუფასებელია, როდესმე იქნება ხელისუფლება, რომელიც ამაზე ილაპარაკებს, რომ ქუთაისს უნდა დაუბრუნდეს საპარლამენტო სტატუსი. სამოქალაქო აქტივისტები ისევ ფიქრობენ, რომ ქუთაისიდან პარლამენტის თბილისში გადატანა შეცდომა იყო. მიუღებელია პრემიერის განცხადებაც შენობის შესაძლო გაყიდვაზე. პრემიერის ეს განცხადება არის ცალსახად არაკომპეტენტური. პრემიერის დამოკიდებულება სამწუხაროდ მას შეეძლო გონიურული პასუხის მოფიქრება იმ შემთხვევაში მაინც, როცა ქუთაისში ჩამოდიოდა ვიზიტად. იმიტომ რომ თუ რამე დაკარგა ყველაზე მნიშვნელოვანი ქუთაისმა ამ ბოლო წლებში, ეს იყო მისი საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი. ჩამოხვიდა ქუთაისში, დაჯდა ოქროს ჩარდახში და შემდეგ ამ ქალაქის მოსახლეობას
ელაპარაკო, როგორ არა აქვს მომავალი ქუთაისს, როგორ მოკალი ქუთაისის მომავალი, მე მგონი საუკეთესო დაცინვა გამოუვიდა ბატონ გახარიას. ადგილობრივი აქტივისტების შეფასებით ქუთაისისთვის საპარლამენტო სტატუსის ჩამორთმევის შემდეგ ქალაქმა ეკონომიკური განვითარების პერსპექტივაც დაკარგა, რამაც სოციალური ფონი კიდევ უფრო დაამძიმა. როცა ქუთაისი იყო საპარლამენტო დედაქალაქი, ბუნებრივია ინტერესი მის მიმართ იყო უფრო დიდი. საუბრის დაწყებიდანვე პარლამენტის გადატანის შესახებ უკვე ეს ინტერესი თანდათან მოკვდა, მაგრამ როცა ის გადავიდა საერთოდ, აქ უკვე ქალაქი მოექცა ჩიხში. მე ვთვლი, რომ თუ კი მოხდება ისე, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ საკანონმდებლო ორგანო დაუბრუნდება ქალაქს, ეს იქნება ძალიან კარგი გადადგმული ნაბიჯი. მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ვერ მოასწრებს შენობის გასხვისებას. პარლამენტის ყოფილი შენობა, რომ შესაძლოა ხელისუფლებამ გაყიდოს, პრემიერმა ქუთაისში სტუმრობის ეს განაცხადა. ამით ფაქტობრივად დადასტურდა, რომ მმართველმა გუნდმა დაპირება კიდევ ერთხელ შეცვალა და არაპირებს შენობაში პოლიციის აკადემია ან 112 განთავსდეს. დროულად არის მოსაგვარებელი, ჩვენ ვეცდებით და გავაკეთებთ, ახლა გადავდგამთ შემდგომ ნაბიჯს, ვუპოვოთ ამ შენობას. თუ გამოვლინდება რაიმე სახის კომერციული ინტერესი. პირველი ნაბიჯი ყველაზე ლოგიკური რაც იქნება, ალბათ ამ შენობის გატენდერება. ვნახოთ, რა ინტერესი იქნება კომერციული გამოვლინდა. ამის შემდგომ უკვე სახელმწიფო გადაწყვეტს. წელიწადი და 5 თვეა, რაც ამ შენობაში საპარლამენტო ცხოვრება დასრულდა. ბოლოს ხდომა 2018 წლის დეკემბერში გაიმართა. მას შემდეგ აქ კანონმდებლები აღარ შეკრებილან და არც ერთი ინტერვიუ აღარ ჩაუწერიათ დეპუტატებთან, ჟურნალისტებს. შენობამ საკონსტიტუციო ცვლილებების ამოქმედების მომენტიდან პარლამენტის სტატუსით დაკარგა. საპარლამენტო ქალაქის სტატუსი დაკარგა ქუთაისმაც. ქუთაისი თუ არ გიყვარს, ამ ქალაქს თუ ის მოახერხე, რომ წაართი ყველანაირი ფუნქცია, დაუკარგე საპარლამენტო დედაქალაქის ფუნქცია, ყველანაირად ცდილობ მისი როლი დააკრინო, ესე იგი საქართველოს არ გიყვარს. ჯერ გაუქმეს პარლამენტი, შემდეგ საპოლიციო ხაბის გაკეთებას აპირებდნენ, შემდეგ 112-ის მგონი ცენტრალური ოფისის გაკეთებას აპირებდნენ, ეხლა რომელიღაც კომერციულ სტრუქტურას უნდათ ჩაუგდონ ხელში იაფად ზუსტად ისე როგორც ეს გააკეთეს ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შენობაზე. ქუთაისიდან პარლამენტის გადატანა არ მოსწონთ არც ქუთაისელებს. ყველაზე მეტად ისაწუხებთ, რომ მას შემდეგ სამსახურების საძებნელად ახალგაზრდები ტოვებენ ქალაქს და თბილისში მიდიან. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხელისუფლებამ ქუთაისს მომავალი წაართვა. როცა აქ პარლამენტი ფუნქციონირებდა, ქალაქი მეტი სტიმულით ცხოვრობდა, მეტი აქტივობა იყო, ხალხსაც რაღაცა უფრო მეტი ინტერესი ჰქონდა და რწმენა ჰქონდა და მე მგონი არ იქნება კარგი და მარტო პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრმა გახარიამ ერთპიროვნულად ასეთი გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს. ძალიან ცუდი შედეგი მოუტანა და ცუდს მოუტანს კიდევ. ერთი პარლამენტის გადავიდი, ქუთაისს დარჩება არაფერი. ამიგე ძალიან ცუდი. და დადგება დროის პარლამენტი ისევე გადმოვა ქუთაისში. 90-იანებში რო იყო გაჭირება და კი მას უბრუნდება ქვეყანა ისევე შიმშილისკენ მიდის ეს ქვეყანა. საკანონმდებლო ორგანო თბილისიდან ქუთაისში 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისა და ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ გადავიდა. საკანონმდებლო ორგანომ იქ მხოლოდ 6 წელი იმუშავა. 2019 წლის 1 იანვრიდან კი ისევ თბილისში გადმოვიდა. მართველი გუნდის განმარტებით ქუთაისში მუშაობა დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. უკვე წელიწად ნახევარია გაურკვეველია რაბედიელის ქუთაისში პარლამენტის ყოფილ შენობას. თეულეთში სახალხო პროტესტია, ადგილობრივი მოსახლეობა კვლავ მშენებელ კომპანიას უპირისპირდება, მაგრამ ამჯერად პრობლემას აგზაოს სამუშაოებს არ ეხება. თეულები დღეს ტაძარს იმ ადგილს იცავდნენ, სადაც გადმოცემით ისტორიულმა გმირებმა ერთგულების ფიცი დადეს. ამ საკრალური ადგილიდან რამდენიმე ათეულ მეტრში კი ხადას ხეობაში გზის მშენებელმა კომპანიამ მუშათა საერთო საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა წამოიწყო. ადგილობრივი ხელისუფლება, რომელიც მთავარი არხის კითხვებს არ პასუხობს, დღეს მთიულებს უმტკიცებდა, რომ ნებართვა არ გაუწია და უკანონო მშენებლობა შეჩერებულია, მაგრამ ხალხს გუბერნატორის სიტყვების არ სჯერა. ხადაში პროტესტი მხოლოდ მას შემდეგ შეწყდება, რაც ტაძრის გვერდით გათხრილ საძირკველს ისევ მიწით ამოავსებენ. იქ სადაც საუკუნეების წინ სამასმა არაგველმა ფიცი დადო, ახლა სამშენებლო ნარჩენები ყრია. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ნაღვარევის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია საფრთხეშია. ადგილობრივები ყვებიან, რომ ტაძრიდან დაახლოებით 50 მეტრში სამშენებლო კომპანიამ სამუშაოები 2 კვირის წინ დაიწყო და დაჩქარებული ტემპით ჩაასხეს საძირკველი. მთიულები მშენებლობის გასაპროტესტებლად არაგვის ხეობაში შეიკრიბნენ.
ანუ ბოლოს და ბოლოს არ ატყდა ეს ამბავი, რეალურად ყური არავინ არ გაიბარტყუნა, ესე გამოვიდა საბოლოო ჯამში და ეხლა მათ იცოდნენ თუ როგორც ისინი ამბობდნენ იცოდნენ, მაგრამ შესაბამისი მისი ღონისძიებები ვერ გაატარეს, იმიტომ რომ რაღაც ეს წერილობით არ ქონდათ და უშოთ აი ეს ბიუროკრატია. ეს ბიუროკრატია რატო გაიჭიმა ამდენ ხანს მე არ ვიცი. ეს თბილისში მშენებარე კორპუსის საძირკველი არ გეგონოთ. ჩვენ ახლა დუშეთის რაიონში ხადასხეობასთან ძალიან ახლოს ვიმყოფებით. აქ იგეგმება რამდენიმე სართულიანი კორპუსის მშენებლობა, სადაც ხადასხეობაში მშენებარე მაგისტრალზე დასაქმებულები იცხოვრებენ. ეს მშენებლობა პრობლემური არ იქნებოდა, რომ არა მე-13 საუკუნის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. რატომ მანდა მაინც წმინდა გიორგის სახელობის მიმდებარე ტერიტორია? ამ კითხვაზე პასუხი არ გვაქვს. აქციის მონაწილეებთან დასაპირისპირებლად ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადგილზე ქართული ოცნების მხარდამჭერების მოიყვანეს, რომლებიც ამტკიცებენ, რომ მშენებლობა არ მოსწონთ, მაგრამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ირგვლივ განვითარებული პროცესები ოპოზიციის მართული ჰგონიათ. გუბერნატორის მხარდამჭერებს არც მთავარი არხი გამორჩათ მხედველობიდან და შეეცადნენ გადამღები ჯგუფისთვის ხელი შეეშალათ. მთავარი ერთხელ წავიდა საკითხი მეის. არ წავა მთავარი არხი. რატო არ წავა? იმიტომ რომ არ წავა. და ძალიან ინტერესებს იცავთ. რო შეთითხრეს ის ტაძარი მაშინმა გამოსულიყავით ზუსტად მაშინ. როცა არავინ არ მისფქენით და რესტავრაცია გააკეთეს, რის საფუძველზე ამოიღეთ ის საბუთები, ვინ გააკეთა, ვინ გასაბრძანება. გუბერნატორიც, მერისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლებიც ერთად საკუთარი კამერებითა და ჟურნალისტებით მოვიდნენ ადგილზე. ჩინოვნიკებმა ისე დატოვეს ტერიტორია, რომ მთავარი არხის არც ერთ კითხვას არ უპასუხეს. თქვენ ამბობთ, რომ არ იცოდით, რომ შენობა მიმდინარეობდა. არ იცოდით მართლა? კარგად არის. ნერვიულობთ, დავშვიდით რა. ნერვიულობა, აი გეთხოვა სახედე რომ ნერვიულობა. ამოწურულია პრობლემა, აღარ აშენდება ბატონო შალვა აქ არაფერი. ბატონო შალვა, აღარ აშენდება აქ. რომ ჩვენ ტელევიზიას ინტერვიუს არ ვაძლევ. არ ვაძლევ. როდის გაიგეთ? როდის გაიგეთ, რომ გითხრათ ორი სიტყვით? პრობლემა ამოწურულია ბატონო ზურა. პრობლემა არც ყოფილა. აქციის დაწყებამდე გუბერნატორმა ადგილობრივებს უსაყვედურა მშენებლობის შესახებ ინფორმაციის გავრცელებისთვის. მაღალჩინოსნები ხალხს უმტკიცებდნენ, რომ გზის პირას მშენებლობა ისე დაიწყო კომპანიამ, რომ მათ არაფერი იცოდნენ. როცა ხდებოდა გაყიდვა ამ მიწის, ესაც რაღაცა პატარა სოფლის სატკივარია, პრობლემა არის, რომ ყიდით და ვიღაცაზე პირით დაიყიდა. ასე კითხვა უნდა დაუსვათ, აი აქ რო ყიდოთ, აი რისთვის რა შეგჭირდება, რა უნდა ააშენოთ. ეს ამით უნდა დავინტერესებულიყავით. დავინტერესდით, ჩემო ბატონო, პასუხი მივიღეთ ის, რომ ეს სახლი არ დაინგრეოდა და უბრალოდ სახლს მოემატებოდა სახლს და არ დაინგრეოდა, როცა ამ სახლის სანამ გუბერნატორი ადგილობრივებს უმტკიცებდა, რომ მშენებლობა უკანონო იყო და არაფერი იცოდნენ, მშენებლობის უფროსმა დაგვიდასტურა, რომ სამშენებლო სამუშაოების ჩატარების უფლება ჰქონდათ. მშენებლობის უფროსმა არც ის იცოდა, რომ დუშეთის მუნიციპალიტეტმა ნებართვის გაცემა უარყოდა მათ საქმიანობას უკანონო უწოდა. არის შენებლობის უფლება და მე შენებელი უშუალობა რა, როცა მეუბნებია რომ ჩვენ გვაქვს ნებართვა და შევიდეთ და დავიწყოთ მუშაობა, დავიწყეთ. ადგილობრივებმა დაპირება მიიღეს, რომ მშენებლობა გაჩერდება და ჩასხმულ საძირკველს მიწას გადააყრიან. ნაღვარეველები ახლა ოფიციალურ ხელმოწერილ დოკუმენტს ელოდებიან, რადგან ფიქრობენ, რომ ამ მასშტაბის სამუშაოებს ასე მარტივად არ გააჩერებენ. დედოფლის წყაროს საკრებულოს უმრავლესობის წევრი ბრალდებულია. გიორგი ჭინჭარაულმა ქუჩური გარჩევის დროს ძმებ ჭინჭარაულებს მრავლობითი ჭრილობა მუცელსა და გულმკერდის არეში მიაყენა. ეს არ არის პირველი სკანდალი, რომელშიც ივანიშვილის გუნდის წევრი ფიგურირებს. თავდაცვის მინისტრის ოჯახთან დაახლოებულმა დეპუტატმა რამდენიმე წლის წინ ციხეს სავარაუდოდ სწორედ საკუთარი გავლენების ხარჯზე დააღწია თავი. მმართველი გუნდის წევრები სისხლიანი ინციდენტის შემდეგ აცხადებენ, რომ ჭინჭარაული დამაშავე არ არის და ის მხოლოდ თავს იცავდა. როგორც ჩანს, დეპუტატის თანაგუნდელები ამ განცხადების გაკეთებისას არ იყვნენ ინფორმირებული, რომ ჭინჭარაულმა ძმებთან დაპირისპირების შემდეგ ინციდენტის ადგილი დატოვა და მოგვიანებით შეიარაღებული დაბრუნდა. ერთი წუთი გოგონა. მძიმე დანაშაულში ბრალდებული ქართული ოცნების წევრის ოჯახს სისხლიან გარჩევაზე საუბარი არ სურს. რამდენიმე წამიან სატელეფონო საუბარში მხოლოდ ის გვითხრეს, რომ გიორგი ჭინჭარაული თავადაც დაჭრილია და კონფლიქტის დროს ფხიზელი იყო. თქვენი ძმას დაჭრილია? კი, ის ვიცი რომ ნასვამი არ იყო და ის ვიცი რომ დანის ასაღები ნამდვილად არ მოსულა.
სოფელ გამარჯვებაში ადგილობრივებმა ყვირილის ხმა გაიგეს. გარეთ გამოსულებმა სოფლის ცენტრში დაჭრილი გაგა და მალხას ჭინჭარაულები ნახეს. გაიგეს, რომ ქართული ოცნების დეპუტატსა და ძმებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება იყო, რაც შემდეგ ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. ძმები გიორგი ჭინჭარაულს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ნაცემი დეპუტატი წავიდა, რამდენიმე წუთში ადგილზე დანის დაბრუნდა და ძმებს გულმკერდისა და მუცლის არეში რამდენიმე ჭრილობა მიაყენა. დაჭრილებს გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდათ, მძიმე მდგომარეობის გამო ორივე თბილისის კლინიკებში გადმოიყვანეს და ახლა მართვითი სუნთქვის აპარატზე არიან შეერთებული. იმათ შემესო ამან მერე დანა აი უბრალოდ არავინ ჰყავდა მთქმელი რომ სამაგეროს გადახტარა შუაში ნუ გამოეძახებინა პოლიციამ რომ ვერ მოვიდა აზრზე. რო გამოვედი მანქანაში ხდებოდნენ და მიდიოდნენ. ისინი ძმები როგორც ამობენ არა ყოფილა მხიზელ მდგომარეობაში და ჭარაული ეგ არა, ეგ ფრიზელი ყოფილა. სოფელში ამბობენ, რომ ივანიშვილის გუნდის წევრი დანაშაულის ჩადენიდან რამდენიმე საათში პოლიციაში საკუთარი ფეხით მივიდა. ამ დეტალებზე შინაგან საქმეთა სამინისტროში არ საუბრობენ. უწყებაში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ დედოფლის წყაროს საკრებულოს წევრს გაზრახ მძიმე დაზიანების მიყენება ედება ბრალად და 13 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ამ მძიმე ბრალდების მიუხედავად მისი თანაგუნდელები ამტკიცებენ, რომ ჭინჭარაული თავს იცავდა. ფაქტია, რომ გიას დაესვნენ თავს და იცავდა თავს. როგორც ამბობენ, სამი რო ურტყავდა, ფაქტია და შეიძლება მეტიც კიდე. ცივიერაღი სახლიდან გამოიტანა თუ თანაქონა თუ მანქანები ფაქტად რჩება, რომ ის დანით მიაყენა ჭრილობები. გიორგი ჭინჭარაულისთვის ეს პირველი ბრალდება არ არის. წლების წინ მას ოჯახის წევრის ცემასა და ხულიგნობაში ადანაშაულებდნენ. თუმცა ივანიშვილის გუნდის წევრი მაშინ ციხეში არ გაუშვიათ. ოპოზიციაში ყვებიან, რომ ჭინჭარაული დედოფლის წყაროს რაიონში დიდი გავლენებით სარგებლობს. ის ლექსო თამაზაშვილთან დაახლოებული პირია და ბევრ შავ საქმეში ოლიგარქის ნათესავების დავალებით აქვს მონაწილეობა მიღებული. ყველა შაუბნელი საქმე თუ რამეა გასაკეთებელი სოფელ გამარჯვებაში და დედოფლის წყაროში, ის არის ჩვეულებრივი მონაწილე ამ ყველა საქმეებისა და საარჩევნო კამპანიის პერიოდში გამოირჩევა არაერთი აგრესიით და ბინძური საქმეებით. მოძალადე თამაზაშვილების კლანის წარმომადგენელია და სწორედ ისინი ფარველობენ მას და შესაბამისად დიდი ალბათობით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დასჯა, რომელსაც გამოიყენებს სახელმწიფო, იქნება არაადეკვატური. ჩაჯდება ციხეში დედოფლის წყაროს გავლენიანი დეპუტატი თუ გამოიყენებს გავლენებსა და ნაცნობობას თავის გადასარჩენად. სოფელ გამარჯვებაში მომხდარი სისხლიანი დაპირისპირების შემდეგ ყველა იმას ამბობს, რომ თამაზაშვილები მათი ნდობით აღჭურვილი პირის გასათავისუფლებლად ყველაფერს გააკეთებენ. ლექსო თამაზაშვილი კი გვიმტკიცებს, რომ საქართველოში საქმეები ნაცნობობით არ გვარდება. გიორგი არის ჩვენ თანამოძღვრ, ჩვენთან ერთად იბრძოდა პოლიციის კონგრესის ლიდერი. ის იმაში მიყოლება ყველასათვის ახლოუხსნელობა მეგობრობის დაკავებულია და თუ გამონაშაულია აგერსა. დაშუაშია ჩვენთან ურთიერთობა ახლობა. ფაქტობრივად გამოჩნდება არა თუ დააშავა, არ მგონია რომ პრეზიდენტაშვილმა დამნაშავა იყოს და ხელსაფარები. ასეთ დანაშაულში ბრალდებულ პირებს ყოველთვის წინასწარ პატიმრობაში ტოვებენ. რა იქნება ამ შემთხვევაში? ეს სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი, როდესაც ჭინჭარაულის აღკვეთ ღონისძიებაზე სასამართლო იმსჯელებს. რეკომენდაციების შეუსრულებლობას სანქციები მოყვება. პირბადეების გარეშე გადაადგილების გამო ჯარიმების დაწესებას პარლამენტი კენჭს დაჩქარებული წესით უყრის. კანონპროექტი უკვე დარეგისტრირდა და იურიდიულმა კომიტეტმა მას მხარი დაუჭირა, თუმცა დეპუტატების ნაწილი მიიჩნევს, რომ ჯარიმების ზომა არაადეკვატურია და ის უნდა შემცირდეს. ჩვენ ჟურნალისტთან ჟანა აკუფაშვილთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ჟანა, რა მოცულობის ჯარიმებზეა საუბარი? დიახ, ხელისუფლების მიერ ინიცირებული რეგულაციების ნუსხა საკმაოდ ვრცელია. მაგალითად, ფიზიკური პირებისთვის 2000 ლარიანი ჯარიმაა განსაზღვრული ქორწილის, ქელეხის დაბადების დღეს ან სხვა რაიმე მასშტაბური ღონისძიების აღნიშვნისთვის, ასევე მასშტაბური ღონისძიების აღნიშვნისთვის 10000 ლარიანი ჯარიმა დაიკისრებათ იურიდიულ პირებს. ასევე მოქალაქეებს, რომლებიც საჯარო სივრცეში, ავტობუსში, ტაქსში ან მიკროავტობუსში ან მეტროში, იმ შემთხვევაში თუ კი ადამიანები პირბადის გარეშე იმგზავრებენ, ისინი 20 ლარით დაჯარიმდებიან. ინიციატივას საკომიტეტო მოსმენაზე ქართული ოცნების დეპუტატებმა მხარი დღეს პირველი მოსმენით დაუჭირეს. რეგულაციებით იკრძალება ისეთი ღონისძიებები, როგორიც არის ქორწილის, იუბილის, ქელეხის, მასობრივი თავშეყრის ადგილებში შესაბამისი სოციალური ღონისძიებების გამართვა, ვინაიდან იცით, რომ
10 პირამდე შეკრება არის ნებადართული საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, ამიტომ ასეთი მასშტაბური ხასიათის ღონისძიებები აკრძალულია და თუ კი ასეთი რამ მოხდება, ეს დარღვევას ჩაჯდება სწორედ აი ამ მძიმე დარღვევაში და ფიზიკური პირები დაჯარიმდებიან 2000 ლარიანი სანქციით და იურიდიული პირები 10000 ლარიანი ჯარიმით. ერთი პირბადე ღირს ერთი პურის ფასი. თანაც ეს არის ერთჯერადი მოხმარების მრავალჯერადი მოხმარების პირბადე ღირს ალბათ 10 პურის ფასი. ამიტომ, როდესაც ახდენენ სუბსიდირებას საკუთარი სამშენებლო კომპანიების და 10 მილიონებს იხდიან, კეთილი ინებონ და სანამ დააჯარიმებონ, უზრუნველყონ სოციალურად დაუცველები და შემოსავლების არ მქონე ადამიანები პირბადეებით. საუბარი იყო 50 ლარზე პირბადის ხმარების დარღვევის წესისთვის და შესაბამისად არის ახალი წინადადება და ჩვენ ბევრჯერ გავაკეთეთ ამაზე სწორედ აქცენტი, ეს არის 20 ლარი. და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია თქვას 10 ლარიდან დავიწყოთ, მაგრამ ეს გაცილებით უფრო გონევრული და პროპორციულია, ვიდრე თქვა 50 ლარი. პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის ჯარიმა კვირის მიწურულს ამოქმედება. მთავრობის მიერ გავრცელებული რეგულაციების შესრულების შემდგომი ეტაპი, თუ კი ხელმეორედ განმეორდება დარღვევა, შემდგომი ეტაპი უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. დიდი მადლობა ჟანა აკოფაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავარში ახლა რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით.